Gazprom'is aksiyoner, oligark Ivanishvili'is Moskov Teheran'tan mimdinare milyardiyani garigebis mizania, gadaaktsios Sakartvelo, Ruset, İranis şemeyertebel energetikul kuanzat, rats sabtxe sheuknis tem soplios da şantajebs mat energetikulat, xolo Sakartvelos bedi, misi eronul usaptxoeba dadgeba didi kitxvis nishnis kvesh. Sakhezia geopolitikuri shetkmuleba, romlis mizania ara gazze xalqistvis pasebis datseva, aramed misi dazvireba da milyardiyani damatebiti mogeba Ivanishvili Taladze Mamatsashvilis sabanko angarishebs. Saçirgua am mafiozuri jgupis drouli gaineitraleba საერთაშორისო საფინანსო მექანიზმებით. Მოუწოდებთ დემოკრატიულ სამყაროს სასრაფოდ გაყინოს და დააყადაღოს ამ სამეულის საბანკო მილიარდიანი კრიმინალური ანგარიშები ბანკებსა და საფინანსო დაწესებულებებში, აგრეთვე ოფშორულ ზონებში, სანამ ჯერ კიდევ არ არის გვიანი. Ბატონო ლარო, თქვენ ამბობთ, რომ ეს ყველაფერი მოდის ბიძინა ივანიშვილიდან და მას საერთო რაღაც დივერსიფიცირებასთან, ენერგოუსაფრთხოებასთან არანაირი კავშირი არ აქვს. არანაირი კავშირი ამას ენერგოუსაფრთხოებასთან დივერსიფიკაციის დარგში განსაკუთრებით არ გააჩნია, რადგან ჩვენ ისედაც ვიღებთ დივერსიფიცირებულ ენერგეტიკულ საშუალებას, რასაც ქვია გაზი. Შეხედეთ, ჩართულია თურქმენეთი, ჩართულია ყაზახეთი, ჩართულია აზერბაიჯანი, სოკარი და მათ შორის ჩართულია გასპრომის, რომლის 10% მოდის ნატურალური სახით ჩვენს ქსელებში. დღევანდელი მთელი ამ ფარული გარიგების მიზანი მოსკოვ თეირანთან მდგომარეობს ერთადერთი მიზნის მიღწევაში. ეს არის რუსეთ-ირანის ენერგეტიკული სადინარების შეერთება საქართველოს ტერიტორიაზე, ევროპისათვის ალტერნატიული გასადენების გადაკეტვა და შემდგომ მათი დაშანტაჟება იმ ცნობილი წესებით, რასაც ჩვენ ხედავთ იგივე რუსეთ-ევროპის, თუ რუსეთ-უკრაინის, თუ რასაც ხედავდით რუსეთ-საქართველოს მაგალითებს. ვიმეორებ, ჩვენ რა თქმა უნდა თანამშრომლობის მომხრე ვართ ყველა ქვეყანასთან, მათ შორის განსაკუთრებით დიდ მეზობლებთან, მაგრამ ეს თანამშრომლობა არ უნდა იყოს შანტაჟისათვის გამოყენებული და შანტაჟი რო მუდმივად ახდა ჩვენს დამოკიდებულებას გაზპრომზე, ამისი მოწმე ჩვენი თაობაა და განვლილი მძიმე წლებია. იმავდროულად რუსეთ-ირანის ენერგეტიკული შეერთება, რაც მხოლოდ ჩვენი ტერიტორიით შეიძლება მოხდეს, ეს არის უმოკლესი გზა რუსეთისათვის ინდოეთის ოკეანეზე. თავისი გამომდინარე აქედან ყველა შედეგით. Და კიდევ ერთი საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, არასაპარლამენტო ოპოზიცია არის ბატონო შალო შეკრებილი ითხოვე პრემიერთან შეხვედრას და საარჩევნო სისტემის ცვლილებას. თქვენი პოზიცია როგორი არის? ანუ პრემიერთან შეხვედრას აქვს რაიმე აზრი, მოიტანს კონკრეტულ შედეგს, რამდენად მნიშვნელოვანია სისტემის შეცვლა? ინტერპარტიული ჯგუფი აქტიურად მუშაობს, მათ შორის ჩვენც მონაწილეობთ. Იდეები იმის თაობაზე, რომ მაჟორიტარული სისტემა მოსულობილიყო, დავიწყეთ ჩვენ საერთაშორისო დონეზე მრავალი წლის წინ და სასიამოვნოა, რომ პოლიტიკურმა სპექტრმა ეს იდეა გაითავისა და მიიღო, ასე ვთქვათ, საერთო მოქმედების პლატფორმად. იმავდროულად მე, რა თქმა უნდა, დიდი იმედები არ მაწუხებს ეგრეთ წოდებულ პრემიერთან შეხვედრის შედეგებზე ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგან ქვეყნის რეალური პრეზიდენტი, რეალური პრემიერი, რეალური მეფე, რეალური მმართველი არის ოლიგარქი, გასპრომის აქციონერი, რომელიც მარტო მაშინ ყოფს ცხვის გარეთ, როდესაც მის მილიარდებს სჭირდება შევსება ან რამე ემუქრება. სხვა შემთხვევებში ფარულად ყველაფერს ხელმძღვანელობს და წყვეტს. მე მიმაჩნია, რომ ინტერპარტიული ჯგუფის შეხვედრა ბიძინა ივანიშვილთან იქნება უფრო ეფექტური და პირდაპირი გზა იმის გასარკვევად, თუ რაღა უნდა ამკაც ჩვენგან. ამდენი მილიარდი იშოვა უპრეცედენტო მსოფლიო ტყუილებითა და თაღლითობით, რაც ჩვენს ხალხს გაუკეთა. მეტი რაღა უნდა ეხლა? ეს პროპორციული არჩევნები მაინც დაგვიკარნოს და მაფიოზა ფეოდალი მაჟორიტარები მოგვაცილოს, რომლებიც ფაქტიურად
ქვეყნის გამოხრის გარდა სხვა საერთეს არ აკეთებენ 20 წელი. სადღაც თქვენ თავადაც ამბობთ რომ მუშაობთ ამ ამასთან დაკავშირებით, თუ იქნება შესაძლებელი 2016 წელს მოესწროს და ანუ საჩერნო სისტემის მომზადება ასე ვთქვათ მოხდეს ამისთვის. მე მიმაჩნია რომ არ ვიცი ეს არის ნედლი აზრი. Da arsu ისეთი ნედლი. Მე მიმაჩნია რომ თუ ივანიშვილის რეჟიმი შეეცდება შეინარჩუნოს მაჟორიტარ დეპუტატთა ინსტიტუტი. Ეს არის პირდაპირი გზა ძალაუფლების უზურპაციისაგან და ამისათვის მთელმა პოლიტიკურმა სპექტრმა უნდა დაიწყოს მასობრივი სახალხო საპროტესტო აქციები და ამ აქციებმა უნდა წალეკოს ეს რეჟიმი. სხვა გზა ამ საკითხის დასარეგულირებლად მარტო კონსულტაციების აკადემიური შეხვედრების თუ აუდიენციების მიმართულებით მე არ მიმაჩნია მაინც და მაინც ეფექტურად. უნდა ჩამოყალიბდეთ თქვენი პოლიტიკური სპექტრი და უნდა დაატყდეს ცუნამი ივანიშვილს და მის ქონებას. სახალხო გამოსვლების სახით. Აი ეს არის ეფექტური გზა და ჩვენ ამისათვის მზად ვართ.